ეკო ქალაქი ყოველ ორშაბათს საღამოს 5-ზე რადიო ქალაქზე. მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ეკო ქალაქი. მე ვარ მისი წამყვანი შორენა ცხოვრებაშვილი და დღეს ჩემი სტუმარია გარემოს დაცვის მინისტრი გიგლა აგულაშვილი. მოგესალმებით ბატონო გიგლა და მადლობთ რომ მოგზანდით გადაცემაში სტუმრად. ბატონო გიგლა, თავიდან ესე ზოგადი კითხვით დავიწყებთ. აი რას მი დაასახელებდით ყველაზე მთავარ პრობლემას, ყველაზე დიდ გამოწვევას რომლის წინაშეც ვთქვართ გარემოს დაცვის კუთხით? ჩვენ ადამიანები გაუცხოება ჩვენსა და გარემოს შორის და მომხმარებლური დამოკიდებულება ჩვენი გარემოსადმი გაუცნობიერებლობა იმის რატომ ვითხოვთ ხშირად იმას რასაც ვითხოვთ, რას ნიშნავს ეგრეთ წოდებული მდგრადი განვითარება, კავშირების დაკარგვა, ჩვენ ისტორიული კავშირები როგორ ჩანს დავკარგეთ, წარსული დავივიწყეთ და შესაბამისად გაქრა პასუხისგებლობაც. თორე ჩვენი წინაბარი, ახლა ეს სიტყვა მდგრადი განვითარება, ეს ახალი სიტყვაა ჩვენს და ყურჭლის თითქოს რაღაც უცხო ჩანს, მაგრამ რეალურად ის რაცაც ისტორიული წყაროები აჩვენებენ, იქ რაც ისტორიულ წყაროებში ნახავთ, იქ ჩანს როგორ უფრთხილდება წინაბარი ნადირობისას, თევზჭერისას, ტყის მოვლაპატრონობისას, იმიტომ რომ საქართველოსთვის არ იყო უცხო სხვადასხვა მიზეზის გამო, მათ შორის რა თქმა უნდა ყველაზე გავრცელებული მტრის შემოსევის გამო, გარემოს გაჩანაგება, გაპარტახება, ეს სიტყვაც იხმარება ხოლმე ძველ დოკუმენტებში. და შესაბამისად შეიქმნა როგორც სამართლებრივი ნორმები, წესები, ჩვევები, რომლის მიხედვითაც მაგალითად შეუძლებელი იყო, რომ გნება მთაში, გნება სხვაგან, ენადირა თემის წევრს ისეთ ნადირზე, მაგალითად ჩვერზე, ირემზე, დათვზე, ან რა ვიცი, ჯიხზე, რომელსაც ჯერ კიდევ ჰქონდა რეპროდუქციული უნარი. და იყო ძალიან ძიმე სასტიკი სასჯელები, რაც იმ პერიოდში სიკვდილის ან ნელი სიკვდილის ტოლფასად შეიძლება ჩათვალო თემიდან გაძევების ჩათვლითაც კი, რა თქმა უნდა სხვადასხვა შემთხვევაში. ჩვენ ეს დავკარგეთ. ანუ ისტორიული კავშირები დავკარგეთ და ეხლა ზოგიერთს გონია, რომ ვიღაცები თავს გვახევენ რაღაცას, მათ შორის ხშირად გაიგონებთ იმას, რომ ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებიდან გამომდინარე ვიღებთ რაღაც კანონს. იცი რა არის? როცა მე მithქვამს და არა მარტო მე მithქვამს, რომ ჩვენ ბრუნდებით ჩვენ ისტორიულ სამყოფელში, ევროპაში. ამას გულისხმობთ, რომ ჩვენი ცხოვრების წესი იყო ასეთი და ჩვენი ცხოვრების წესი გულისხმობდა გაკიცხვას საპირისპირო ქცევის დროს. ამიტომ ეხა ჩვენ ეს გვაკლია. გასაკიცხაობის ელემენტი არ არის ადამიანის ქცევაში, როცა ის ჩეხს უკანონოდ, როცა ის ამით უზარმაზარ ფინანსურ მოგებას ნახულობს, ქვეყნის ეკონომიკას მაგალითად უკანონო ხისჭრის გამო, იმიტომ ეს ყველაფერი ჭდილოვანში ხდება, უმეტესი უდიდესი ნაწილი უდიდესი ფული აკლდება, მაგრამ ეს ამის მიმართ ადამიანებს აქვს შემგუებლობა თევზჭერის, ნადირობის ძალიან ბევრს, მაგრამ მე იმედება ის, რომ უფრო და უფრო მეტი ადამიანი, უფრო და უფრო განსაკუთრებით მეტი ახალგაზრდა. ან ცნობიერება არის დაბალი, გარემოსდაცვითი განათლება არის დაბალი. აუცილებლად, აუცილებლად და თქვენი მხრიდან ამ მიმართ. დავიწყები იმით, რომ ჩვენ ახლა თბილისის ტერიტორიაზე საბავშვო ბაღებში შევქმნით ახალი სასწავლო მოდული ჩვევების ჩამოყალიბება უნარჩვევების ბავშვობის ასაკიდანვე. შემდგომი ეტაპებიც, რა თქმა უნდა, სკოლის, სასკოლო პროგრამის გვაქვს იქ და ასევე სტუდენტებთან უკვე შემდგომი თაობის ადამიანებთან საურთიერთობთ, მაგრამ ყველაზე მთავარი, ყველაზე გრძელვადიანი, ყველაზე მდგრადი მაინც გგონია, რომ დაწყება იქიდან. მშობლებთან ერთად კარგია, მაგრამ თუ მშობლები არა, ჩვენ მაინც გვინდა რომ მივაჩვიოთ, შევაჩვიოთ, ვასწავლოთ, რას ნიშნავს ეს, რატომ. შემდეგ ეს იმერად მყარი იქნება, რომ ჩვენ გაგვიჭდება მეტი მხარდამჭერი, რადგან ჩვენ სულ ვამბობთ, მithkავს ასევე საჯაროთ არაერთხელ, რომ ნებისმიერი ადმინისტრაციული რესურსი ჩვენ ისედაც მწირი ვართ ამ რესურსით, ფინანსურადაც, ტექნიკურადაც, ადამიანურადაც, ძალიან ცოტა ადამიანი ყავს სამსახურში და თან ძალიან დაბალი სოციალური პირობები და ანაზღაურები და მაღალი კორუფციული რისკები შესაბამისად. და ამ ფონზე ჩვენთვის შველა იქნებოდა, შველა რაც შეიძლება მეტი ადამიანის ჩართულობა ამ პროცესში და ამას ვცდილობთ.
სკოლებში მაგალითად უკვე დაავიწყეთ რამდენიმე სკოლაში და ნელა-ნელა ასე და გავზით იმით რომ ესეც ჩვენს ადამიანურ და ფინანსურ რესურსებზეა დამოკიდებული. სანერგე მეურნეობებს ვაკეთებთ რამდენიმეში რომ იქაც ისწავლონ ბავშვებმა გასვლას, ფორმირებას, როცა იცი მე შენი დამოკიდებულება განსხვავდება ნამდვილად, იმიტომ რომ გარდა ემოციური კომპონენტისა, კოგნიტიური, ცოდნითი კომპონენტი ამყარებს შენ ქცევებს და შენ გაცილებით პასუხისგებლიანი ადამიანი ხდები იმ გარემოსადმი, რომელშიც ცხოვრობ. მე ერთი რამე ვიცი, რომ ალბათ მე ვერ მოვახერხებ, ვერ ვიქნები იმდენი ხანი მინისტრი, რომ ეს დასახული ამოცანა ბოლომდე მივიყვანო. ან მივიყვანო იქამდე, როგორც მე წარმომიდგენია, მაგრამ პირველი აგურის დადებას თუ მაინც შევძლებ, უკვე ჩავთვლი რომ რაღაც გავაკეთე. რაღაც კიდევ პრობლემებს რომ შევეხოთ, დაავადებული ხეები, გარემოს დამცველები ძალიან შიშობენ და რომ რამდენიმე წელია შემოვიდა წიწვოვანი ხეების დაავადება ოდესიდან, ესეთი ისტორია აქვს რომ დატოვეს ახალწელს ნათურები, სადაც გამოიზამთრა პარაზიტმა და გაზაფხულზე მოკლედ დიდი დოზით შეესია და ეს საქართველოში შემოვიდა. რომლის ერთადერთი პრევენცია ან დაავადების შეჩერების არის მოჭრა, არანაირი შეწამლა არ შველის. და როგორც გარემოს დამცველები ამბობენ, ან აღმოსავლეთ საქართველოდან დასავლეთით მიდის ეს წიწვოვანი დაავადებები, დასავლეთიდან მოდის უფრო ფოთლოვანი, ძირთად ჭადრის დაავადება. ბზის დაავადებაც. ბზასაც აუცილებლად შევეხოთ, მით უმეტეს ბზობა მოდის და ისევ დაიწყება ალბათ გაჩეხვა და რეალური ცუდი პრობლემის წინაშე აღმოჩნდებით. ანუ ამასთან ერთად მინდა გკითხოთ. არის რაღაც გარკვეული რაოდენობა ტყის ეკუთვნის სატყეო დეპარტამენტს, ხო, თუ სწორად შემისწორეთ. რაღაც ნაწილი არის მუნიციპალიტეტებში, ნაწილი კერძო საკუთრება, რასაც დავუშვათ თქვენ ვერ ეხებით. და ყოველ შემთხვევაში, როდესაც დავუშვათ კერძო მესაკუთრე შეწამლოს თავისას პარაზიტს, ხო ვერ ავუხსნით საზღვარს. თუ ერთად არ მოხდა ეს ფიტოსანიტარი, ან თუ გაქვთ რაღაც ერთიანი პოლიტიკა, რომ რაღაცნაირად ერთად შეიწამლოს, იმიტომ რომ სერიოზული პრობლემაა ეს. კი, კი ბატონო, მადლობა ამ კითხვისთვის. მართლაც ასეა. ყველა კენჭი თუ ლოდი ჩვენს ბოსტანში ხვდება კრიტიკოსების მხრიდან ნასროლი, რადგან მათ ვერ აღუქვიათ, ვერ გაუგიათ, რომ როგორ ხდება, რომ შესაძლებელია თბილისის ადმინისტრაციული საზღვრის, პირობითი საზღვრის ერთ მხარეს იდგას მცენარე, ანალოგიური მისი ტყუპისალი იდგას მეორე მხარეს, ამ პირობითი ხაზის გასწვრივ, ერთზე ვრცელდება ჩვენი უფლებამოსილება, ხოლო მეორე მხარეს ვრცელდება მერიის უფლებამოსილება, რეჟიმი არის სხვადასხვანაირი, ერთ მხარეს არის ტყე, მეორე მხარეს წვანე ნარგავი და შესაბამისად მოჭრის თუ სხვა თემების პასუხისგებლობა გვაქვს განსხვავებული და იგივე რაც თქვენ ახსენეთ, ეს პრაქტიკაში რეალურად მოხდა. ჩვენ დავამუშავეთ რაღაც პრეპარატით, ბიოლოგიური პრეპარატით დავამუშავეთ, მაგრამ ისევე როგორც საერთოდ გარემოს დაცვითი პრობლემებს საზღვარს არ ცნობენ, მას არ აინტერესებს არც პოლიტიკა, არც ქვეყნები, ხო და რა თქმა უნდა, ვერ საუბრობ პარაზიტს და ამ დროს როცა ამუშავებ რაღაც ტერიტორიას, თუ შენს გვერდით სხვამ არ დაამუშავა, მაშინ აზრს კარგავს. ეს შენს მიერ გატარებული ღონისძიება არის, ну, ფუჭი ხარჯვა ფინანსური რესურსების და აქ არის ჰარმონიზებული თანამშრომლობა, შეთანხმებული მოქმედება საჭირო. მით უმეტეს თუ კი ჩვენ არ გვაქვს ბიუჯეტი, ან ჩვენ გვაქვს ბიუჯეტი იმისთვის, რასაც ასე ვთქვათ, ფარავთ და არ გვაქვს რესურსი დაუშვათ სხვა ტერიტორიისთვის. ეს პრობლემა უნდა გასწორდეს და ამისათვის ჩვენ უკვე შევქმნით, შევიმუშავეთ ახალი სატყეო კოდექსი. ის განხილული იყო საჯარო განხილების ფორმატში, როგორც ექსპერტებთან, სპეციალისტებთან, დაინტერესებულ ორგანიზაციებთან, ასევე ყველა მუნიციპალიტეტი და ყველა მხარე მოვიარეთ, ქონდა იქაც ადგილებზეც შეხვედრები გავაცანით მათ და მომავალი წლის 1 იანვრიდან ფიქრობთ, რომ ის ამოქმედდება, ანუ ვაპირებთ, რომ ინიცირება მოხდეს პარლამენტში მთავრობის გავლით. ბევრ კითხვას, რომელიც დღეს ამ სექტორში არსებობს, ეს კოდექსი პასუხს გაცემს. მე ვიცი გამოხმაურებები ადამიანებისგან, დაინტერესებული პირებისგან და მე იმედება, რომ მართლა მნიშვნელოვან სიახლეებს შემოგთავაზებს და გადაწყვეტაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ამ სფეროში. მანამდე, ნუ არ ვიცი, მანამდე ფიზიკურად თუ დაუშვათ
შევძლებთ ადამიანური ურთიერთობების დაცნობების დონეზე, რომ კონდეს კარგი კომუნიკაცია და ამ კარგმა კომუნიკაციამ მიგვაღებინოს სწორი გადაწყვეტილება. ბზას შეეხეთ. ანუ თან მოდის ბზობა, აღდგომის დღესასწაული, ძალიან არის დაავადებული და ეს ქართული კავკასიური ბზა თუ არ ვწდები. როგორც ვიცით, ესავთ კიდევაც, მაგრამ და საპატრიარქოც სულ მოუწოდებს, რომ არ გაკაფოთ და ანუ იყიდება დათესილი. ხო. რა საპირებთ ახლა და უშვათ? რამდენიმე მიმართულება გვაქვს. ერთი, ჩვენ თვითონ ვცდილობთ და უცხოელი სპეციალისტების ჩართულობით, რომ როგორმე იქნებ გამოჩდეს საშველი. ზოგიერთ დაავადებების მკურნალობა ხერხდება, ზოგიერთის ნაკლებად, ზოგიერთის საერთოდ ვერა. და ცუდი არის ის, რომ მთელ შავიზღვისპირა ზოლში გავრცელდა, არა მარტო იმ ტერიტორიაზე, რომელსაც ჩვენ ვაკონტროლებთ, ასევე აფხაზეთის ტერიტორიაზეც, და გვინდა, რომ თუ რაიმე პოზიტიური შედეგი გვექნება, სამომავლოდ მათაც დავეხმაროთ და რაღაც გარკვეული კომუნიკაცია ამის თაობაზე გვაქვს. კიდერთხელ ვიმეორებ, ეს ყველაფერი პოლიტიკის მიღმა თემებია და ჩვენ ამისთვის ძალღონეს არ დავეშურებთ. კი, ვქნით თესლის ბანკს ჯანსაღი სახეობებიდან, რომ მომავალში, როდესაც მკურნალობა შესაძლებელი იქნება, კი ვაშენებთ გამოყავს ხელოვნურად ჩვენ საშენ მეურნეობაში. მაგრამ თემა, რომელსაც თქვენ შეეხეთ, მით უმეტეს ბზობა მოდის, არის უმძიმესი. არა მარტო ბზობასთან დაკავშირებით, იმის გამო, რომ დეკორატიული მიზნებისთვის გასამწვანებლად ხშირად არის შემთხვევა დასავლეთ საქართველოდან აღმოსავლეთ საქართველოში ბზის გადმოტანის, დაავადებები უკვე აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში უკვე შეინიშნება. ეს, ნუ, როგორ თუ ისე მარტივად ხარობს, მე ვერ გავახარე ვერც ერთხელ ბზა. საკმაოდ რთული გასახარებელი და გასაზრდელია. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და განათლების ცენტრი, სადაც დაინტერესებულ ადამიანებს ძალიან ბევრ ამას ვასწავლით და მათ შორის ახალ პროფესიებსაც. ხოლო რაც შეეხება საშენ მეურნეობაში, იქ გვინდა გავაკეთოთ აი ასეთი შაბათ კვირის, ან რაღაც, აი როცა ქალაქში მცხოვრები ადამიანები ამ ქაოსიდან გადაწყვეტს. დაახლოებით, როგორ გითხრათ, აი კულინარულ აკადემიას აქვს, თქვენ შეგიძლიათ ერთი თვის ან ორი თვის განმავლობაში იქ თქვენი დროის მორგებით ისწავლოთ რაღაც, ხო? ჩვენ გვინდა ასეთი პატარა საკვირაო სკოლა გავაკეთოთ დაინტერესებული ადამიანებისთვის და თუ ეს გავაკეთეთ, თქვენს გექნება შესაძლებლობა მობრძანდეთ და გარწმუნებთ, რომ აუცილებლად გამოიყვანთ საკუთარ ბზას. აუცილებლად. დიახ, თუმცა მე ძალღონეს არ ვიშურებ, მაგრამ ამით ის ჩაგეკითხეთ უფრო მეტად, რომ იმდენად რთულად ხარობს და ძნელად იზრდება, რომ გაჩეხვის პირობებში, როგორამდენიც არ უნდა დარგოთ ან დათესოთ, მაინც ძალიან დიდი პერიოდი უნდა მას გასაზრდელად და ჩასანაცვლებლად. გეთანხმებით, ჩვენი ტყეები უნიკალურია, რელიქტური ტყეებია, ენდემიზმის ძალიან მაღალი სახით და განსხვავებით ძალიან ბევრი ევროპული ქვეყნისაგან, სადაც ხელოვნურად გაშენებული ტყეებია, ეს უნიკალურობა, ну, პირდაპირ თვალით შესამჩნევია და ვერ შევძლებთ ჩვენ ჩავანაცვლოთ. აქ არ არის მხოლოდ ლაპარაკი იმაზე, რომ იმდენივე ჟანგბადის გამომუშავება შეეძლოთ, დაავშათ, შეიძლება ამ შემთხვევაში ტოპინამბურის დარგვა ჯობდეს, რომელიც სხვა ტიპის მცენარეა და ის გაცლებით მეტ ჟანგბადს გამოყოფს 1 ჰექტარზე გაანგარიშებით, ვიდრე ტყე, მაგრამ აქ ხომ მარტო ამაზე არ არის ლაპარაკი. საქმე იმაშია, რომ პროცესი უნდა იყოს მონაცვლეობით. მაგალითად, ახლა რო გითხრათ ქარსაფარზოლებზე, რომ ლაპარაკო, ალბათ 30 წელიწადია, რაც არ გაშენებულა ქარსაფარი ზოლი საქართველოში. 25 მაინც ყოველ შემთხვევაში. დედოფლისწყაროს რაიონში ბოლო 3 წლის მანძილზე გერმანელებისა და ავსტრიელების მხარდაჭერით 60 კილომეტრზე თუ 80 კილომეტრზე გაშენდა ქარსაფარი ზოლი და შარშან მოსავლის მარცვლეულის აღების შემდეგ ცეცხლი წაუკიდეს, როგორც აკეთებენ ხოლმე ფერმერები, ნუ მათი მცდარი წარმოდგენით ეს ნიადაგს ანაყოფიერებს და გადაიწვა ეს 80 კილომეტრიანი ქარსაფარი ზოლიც. მაგრამ, ნუ, რა ვქნათ,
მოხდა ეს ცუდი საქმე. წელ ჩვენ სოფელ უდაბნოში გავაკეთეთ ქარსაფარიზოლი ჩვენი ძალებით, ჩვენი რესურსებით, სამედიცინო უნივერსიტეტის სტუდენტები გვეხმარებოდნენ დარგვაში და 4000 ძირი ენერგიი გავახარეთ იქ. მახარებს რომ იქვე წვეთოვანი სისტემა შესაძლოა, როდესაც ქალაქებიდან, მუნიციპალიტეტებიდან მოდის თხოვნა ნერგებზე, ჩვენ ერთ-ერთ პირობად როგორც წესი ამას ვაყენებთ, რომ ნერგებს მოგცემთ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ პროექტში გაითვალისწინებთ მორწყვას, პროექტში გაითვალისწინებთ. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ კეკლუცობა რომ მივედი და დაორგი ენერგიის სურათი გადავიღე Facebook-ის გვერდზე, ავტვირთე სურათი, სელფი გადავიღე რაღაც, ეს არ გვაინტერესებს ჩვენ. ჩვენ გვაინტერესებს გრძელვადიანი მიდგომა და ამ გრძელვადიან მიდგომაში ამას გულისხმობთ. თან ეს ეკონომიურია, 10-ჯერ ნაკლები, 15-ჯერ ნაკლები რესურსი, წყალი უნდა გამოიყენოთ და კიდევ უამრავი სიკეთე აქვს წვეთოვან სისტემას. იმედია რომ ადამიანები არ დაიწყებენ მის დაჩეხვას და მის დაჭრას. ჩვენ საზოგადოებაში ხშირად არის ერთი ხელით გაკრიტიკებენ და მეორე ხელით აკეთებენ იმას, რისაც გაკრიტიკებენ, მაგრამ არაუშავს. მე მითხე დღეს დავუბრუნდე, ასევე გარემოს დამცველები ექსპერტები ამბობენ, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა დღეში არის უგზოობა. თუნდაც იმიტომ რომ დავშეთ ხანძარი მოხდა, გამოხშირვა ჭირდება დღეს და ძნელია მისადგომად. რა თქმა უნდა ძალიან დიდ თანხას დიდი თანხა ჭირდება. თუ იწყებთ ამ მიმართულებით მუშაობას, იმიტომ რომ ეში გზა საჭიროა. სწორია, აბსოლუტურად. კი, ახაც არ კეთდება, ანუ გზა და შესაბამისი ინფრასტრუქტურა აუცილებლად გასაკეთებელია და წლების განმავლობაში ეს არ ხდებოდა. გასულ წელს დავიწყეთ. ყავდა ერთი ტრაქტორი, ახლა მეორე და ჩვენ ხშირად იმის გამო რომ ტექნიკური ბაზა არ გაგვაჩნია, წესით ეს სამინისტრო უნდა იყოს ერთ-ერთი მდიდარი სამინისტრო. ამ ქვეყანაში თუ კი რამეა მიწისქვეშ სასარგებლო მიწისზევით, ჩვენს გამგებლობაშია, მაგრამ ნუ ფინანსური რესურსებით ვერ დავეკვეხეთ. მაგრამ შევიძინეთ კიდე ერთი ტრაქტორი, ამავე დროს მუნიციპალიტეტებს თხოვთ ხოლმე დახმარებას და ისინიც ცალკეულ შემთხვევებში, იმიტომ რომ იმათაც საქმე აქვთ, ისინ ახლა მსგავსი ტიპის ტრაქტორის გაქირავება 1000 ლარამდე ღირს და ნუ ბუნებრივია. მოკლედ, დავიწყეთ ეს პროცესი და გავაგრძელებთ ამ პროცესს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, არა მარტო აი უსაფრთხოების, ხანძარსაწინააღმდეგო ღონისძიებების, არამედ იმისთვისაც, რომ მოდელი, რომელიც ახლა ჩვენ გვაქვს, მოსახლეობის მერქნული რესურსით უზრუნველყოფის, არის ძალიან უცნაური. ადამიანებს ჩვენ რესურსს კი არ ვაძლევთ, ვაძლევთ უფლებას რესურსის მოპოვებაზე და მერე ჩდება პრობლემები, პრეტენზიები, ტყეკაფი არის შორს გამოყოფილი და რაღა. საქმე მე არ მინდა ძალიან დავამძიმო სურათი, მაგრამ რეალობა უნდა ითქვას, სიმართლე უნდა გაიგოს მოსახლეობამ, რომ ჩვენთან მოსახლეობის ნახევარი სოფლად ცხოვრობს. შესაბამისად, გათბობის ძირითად საშუალებას მათთვის გამოიყენება, ნუ იყენებენ მერქნულ რესურსს. იქ სადაც გაზიფიცირება მოხდა, შემცირდა მოხმარება, მაგრამ საერთოდ არ შემცირებული, საერთოდ უარი არ უთქვია. იმასაც მაფიქრებს, რომ სადაც გაზიფიცირება უნდა იყოს კი თუ არა, ამაზე საფიქრალია, მაგრამ დაახლოებით 3 მილიონ ნახევარ სითვლის ერთ-ერთი კვლევა ყოველწლიურ მოხმარებას. და ჩვენ დღეს, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის აი მაგას ვამბობ, ჩვენი ტყე, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის 40% ტყით არის დაფარული, ისეთ დამრეც კალთებზეა, რომ მისი მოჭრა, ანუ კანონითაც 35 გრადუსზე მეტი დახრილობის ფერდობზე მოჭრა არ შეიძლება. იმიტომ რომ ეს იწვევს ეროზიას, წყალდობების, ზღვარცოფების, წყალმოვარდნების და უამრავ რამეს. აი ეს გამოცდილი გვაქვს ჩვენ საქართველოს ზოგიერთ რეგიონში და ვიცით რა პრობლემები შეიძლება მას შექმნას. რო აღარ ვილაპარაკოთ წყლის რესურსებზე, რომელიც მტკნარი წყლის რესურსები მცირდება, კლიმატის ცვლილებებიდან გამომწვევ თანამდებ პროცესებზე, ამიტომ თვალის ჩინივით უნდა გავფრთხილდეთ მართლა ტყეს. ჩვენი წინაპარი ამბობდა, რომ ტყე და წყალი ღვთისმშობელის არისო. ანუ ეს მორალური ჩარჩო ქონდა მას, რომ არ შეიძლება აქ ჩარევა იმაზე მეტად, ვიდრე დადგენილი გვაქვს. ამ დროს ჩვენ მოგახსენეთ, რომ ვიქცევით საპირისპიროდ 3 მილიონ ნახევარი მარტო მოსახლეობის საშეშე მერქნით ათვისებისთვის გამოიყენება და დღეს მდგრადი განვითარების პირობებში შეუძლია 200,000-მდე კუბური მეტრის მოცემა და გამოიყეფა ყოველ წლიურად 600-700,000.
თუ ამას დავამატებთ საჯარო დაწესებულებებს, მონასტრებს, რესტორნებს, საბავშვო ბაღებს, სკოლებს და სხვა და სხვა და სხვა, უნდა ვივარაუდოთ, რომ 10ჯერ მეტი მაინც არის მოთხოვნა, ვიდრე მიწოდებთ. როგორც არ უნდა დავდგეთ თითოეული ხის დარაჯად ყველა გარემოს დამცველი, ვერ ვუპატრონებთ, იმიტომ რომ ადამიანი, მისი ბუნებრივი მოთხოვნილება თვალზე ლიბრი გადაეკვრება და მოჭრის ხეს დღევანდელი სიცივის გამო და მილიონ არგუმენტს გამონახავს საიმისოდ და ხვალინდელ დღეზე არ ეფიქრებს. ამიტომ ჩვენი ამოცანა რამდენიმე ტიპის არის და ძალიან რთული შესასრულებელია, მაგრამ სასწრაფოდ და გადაუდებლად და ეს პროცესი დაწყებული გვაქვს, შეიძლება რამდენიმე პუნქტი ჩამოვთვალოთ. ეს არის მაგალითად სწრაფად მზარდი ტყეების გაშენება იქ, სადაც ეს შესაძლებელია და ამისი რესურსი საქართველოში არსებობს, რაც ნიშნავს, რომ ამ ფორმით, ამ გზით ტყეზე ზეწოლა უნდა შევამციროთ. ეს არ არის მარტო მერქნული რესურსი, მისი გამოყენება შეიძლება სხვა მიზნებითაც, ავეჯში და სხვა და სხვა და სხვა. ეს ერთია გამოსავალი. ენერგოეფექტური ღუმელების შემოტანა და დანერგვა და ზოგადად ენერგოტექნოლოგიების. ახლა სახლში კარი თუ ღია, ფანჯარა თუ არ იკეტება და ძირითადი მასა, მარგექმედების კოეფიციენტი თუ მცირდება, რა თქმა უნდა არ გეყოფათ თქვენ 7 კუბომეტრი, შეიძლება 70-იც არ გეყოთ. წარმოგიდგენიათ, რომ ღია სივრცეში ცხოვრობთ. ამიტომ ეს ენერგოეფექტური ტექნოლოგიები და ენერგოეფექტური ღუმელები, რომელშიც წლა გაცილებით უფრო დიდხანს და მაღალი მარგექმედების კოეფიციენტი ხდება. ეხლა ეს ჰიპოთეზურად წარმოიდგინეთ, სოფელში როგორი ტიპის ღუმელებიც გვიდგას და ამ ღუმელში როგორ მიდის პროცესი. გამონაბოლქვი დაახლოებით 500 გრადუსამდე გაცხელებული ჰაერი, კვამლი, კვამთან ერთად ჩვენ ვისვრით ჰაერში. გამოდის, რომ იმ შეშას, რომელიცაც ჩვენ წახ, ჯერ ისედაც სინედლის გამო დაბალი მარგექმედების კოეფიციენტი აქვს და მეორე ღუმელს და გამოდის, რომ ჩვენ სადაც შეიძლება ხარჯავდეთ ერთს, ხარჯავთ 10 ჩვენი უყაირათობის გამო. ისე ცნობიერებამდე მივდივართ. კი, ამ გზით მივდივართ, რაღაც საპილოტო პროექტები გვაქვს, ინვესტორები არიან დაინტერესებული, ერთ-ერთ ბოლო მთავრობის დომაზე სადღაც 300-მდე ჰექტარი გამოიყო ზუსტად იმისათვის, რომ ინვესტორს იქსურს სწრაფადზარდი ტყეების ინსტალაცია. ამის გარდა ეს არის ნარჩენების გადამუშავება სათბოთ ენერგეტიკულ რესურსებად, ბრიკეტებად, პელეტებად, კარბონიზებულ პელეტებად, რაც ნიშნავს გარდა ყველა სიკეთისა, ხანგძლივი წვის პროცესი მიდის, დიდი ხნის განმავლობაში იწვის, ერთი შეკეთებით შეიძლება 10 საათის განმავლობაში მიდიოდეს წვის პროცესი. ეს ძალიან საინტერესო რამეა და ამის პროექტებსაც ვიწყებთ და ამავე დროს ნარჩენის გამოტანა ტყიდან საშუალებას აძლევს ახალ ნაყარს განვითარებისა. ჩვენ ახლა ვართ აი აღწერის პროცესში, კონკრეტული საინვესტიციო წინადადების ფორმირების პროცესში და წეღან ვამბობდი იმაზე, რომ ჩვენ უფლებას ვაძლევთ ადამიანებს, გვინდა გადავიდეთ სხვა მოდელზე, რომ ადამიანებს უფლება კი არ მივცეთ, ანუ ქაღალდი კი არ მივცეთ, რომ წადი შენ და ტყე მოიპოვე, არამედ ჩვენ მოიპოვოთ ტყე და ტყეში 700,000 კომლის წარმომადგენელმა კი არიაროს, არამედ ჩვენ. იმიტომ რომ მასაც აქვს თავის წესები, იმიტომ რომ განახლდეს, უნდა გამოიტანონ ყველა ფერი. რა თქმა უნდა. ამიტომ ჩვენი მოკლედ რომ და ფორმულა რო თქვა, ეს არის პასუხისგებლობის ინდივიდუალიზაცია. ჩვენ გვინდა რომ ავიღოთ ბოლომდე ჩვენს თავზე პასუხისგებლობა და აღარ ვამბობდეთ რომ ნუ აი იმან იმ გზით ჩვენ ვერ შეძლებთ კონტროლს, ხოლო ამ შემთხვევაში მე მგონია რომ ამას მოვახერხებთ, რადგან ჩვენ და ჩვენი ქვეკონკრეტები არიფიქროთ რომ ჩვენ ვაპირებთ სააგენტო ბიზნესად ვაქციოთ. არა, სააგენტო იმუშავებს ქვეკონტრაქტორებთან, კერძო სექტორთან იმუშავებს, ტენდერებით იმუშავებს. მე ვფიქრობ რომ ეს სწორი გზაა, რომ სააგენტოს დაუბრუნდეს სამეურნეო ფუნქციები. ნაწილობრივ პილოტ პროექტები წელს უკვე დავიწყეთ, გასულ წელს ჰქონდა სვანეთში რამდენიმე ასეთი შემთხვევა, როცა დავიწყეთ ამ ტიპის ასე საქმიანობა და ახალი კოდექსი რომელიც წეღან ვახსენე კიდე უფრო მეტად გაარღმავებს ამას. ახლა მე შევეხოთ ჰაერს და ჰაერის დაბინძურებას, არც ისე სახარბიელო მდგომარეობა, თუმცა არაკატასტროფული რამდენადაც ვიცი. და ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ჩვენ ქვეყანაში ეს არის ავტოპარკი და ტექტათვალიერება, რომელიც უკვე რამდენიმე წელია ველოდებით რომ ამოქმედდება, თუმცა სულ რაღაცა გაურკვეველი მიზეზით, ნუ ჩემთვის გაურკვეველი მიზეზით გადაიდება. რა ხდება მიმართულებით? მოდი ვცადოთ და დავანგრიოთ, დავამსხვრიოთ სტერეოტიპი. მე ზოგადად არამარტო ამ სფეროში, მაგრამ ეს პროცესი მომწონს სტერეოტიპების ხრევის, იმიტომ რომ ხშირად ხვდები სტერეოტიპების ტყეობაში. ჩვენ დავიწყეთ კვლევები
ქვეყნის 60 წერტილში, 9 ქალაქში, მათ შორის რა თქმა უნდა თბილისში თავისთავად ცხადია. თბილისში სადაც გვაქვს ერთი ავტომატური სადგური. ვაშლიჯვარში და ქვეყანაში გვაქვს 5 ავტომატური სადგური, 1 თბილისში და 4 ზესტაფონში. ზესტაფონში ის 4 კერძო ბიზნესმა გააკეთა და ჩვენ მოლოდინი ჰქონდა წლის ბოლოს, რომ იაპონელების დახმარებით კიდე 2 სადგური იქნებოდა თბილისში, ნუ ველოდებით ამას, მაგრამ თავარია ის, რომ ინდიკატორული გაზომები დავეწყეთ. ინდიკატორული გაზომები აჩვენებს ერთ რამეს, რომ თბილისში ყველაზე დაბინძურებულ ადგილებზე და ეს არის სატრანსპორტო კომუნიკაციის გადაკვეთის ადგილები, სადაც სვეტა ისინია შუქნიშნებია, მოძრაობა შეიძლება შეფერხდეს და ამ საცობებში რა თქმა უნდა გამონაბოლქვი გროვდება. ევროპული სტანდარტის 3 დონიდან და ეს დონეა ასეა სამფერიავანია, მწვანე, ნარინჯისფერი და წითელი. თითოეულს აქვს 3 ქვე დონე. ყველაზე დაბინძურებული უბნებიც კი აღმოჩნდა მხოლოდ შუას, ანუ ნარინჯისფერის ზედა ზოლზე. მიუახლოვდა წითელს, ახონ წითელში არ გადავედა. მაგრამ სიმართლე ბოლომდე უნდა ითქვა, სხვათაშორის ეს მონაცემები საჯაროა, გარემოს ეროვნული სააგენტოს საიტზე დევს, იქვე არის რუკა, ეს რუკა არის ინტერაქტიული და თქვენ შეგიძლიათ თქვენთვის საინტერესო იმ 60 წერტილში ნახოთ, რომელმა გაზომვამ რა აჩვენა. ჩვენ არამხოლოდ ამ ფორმით ინტერაქტივებიც ვართ და მუნიციპალიტეტებს უგზავნით, ჩავდივართ, მათთან ერთად განვიხილავთ. ჩვენ ვფიქრობ ზოგადად, რომ რაც მეტი ინფორმაციას გავცემთ, მით უფრო მეტი მოკავშირე ყავს ქვეყანაში და მით უფრო სწორ გადაწყვეტილებებს ვიღებთ. ამიტომაც ეს მოქმედება შეგნებულია, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. და ამ შემთხვევაში რა ხდება, იცით, ჩვენ ვზომავთ ამ ინდიკატორული გაზომებით ზუსტად ძირითად პარამეტრებს, რომელიც საწვავის პარამეტრებია და მინდა გითხრათ, რომ საწვავში არ გვაქვს ცუდად საქმე. ბენზინის ხარესში მით უმეტეს არ გვაქვს ცუდად საქმე, ოღონდ ძირითადი იმპორტიერების მიერ ის საწვავი, რომელიც იყიდება, სხვათაშორის მათთან ახლა კომუნიკაცია გვაქვს და გვინდა ნებაყოფლობითი ეკომარკირების პროცესი დავიწყოთ, რომ მომხმარებელი ინფორმირებული იყოს, რა ტიპის საწვავს ყიდულობს. საინტერესო პროექტი იქნება, მაგრამ ამაზე ალბათ სხვა დროს შეიძლება ვილაპარაკოთ. და რაც შეეხება გოგირდს და დიზელის საწვავის და გოგირს, იქ ცოტა პარამეტრები მთლად სახარბიელი არ არის. არ იკითხება ტყვია, თუმცა ადამიანებს გონიათ, მაგრამ ტყვია როგორც მძიმე მეტალი წარსულიდან შემორჩენილია და ხშირად, ანუ ეხლა საწვავი არ არის ამ ემისიის წყარო. პრობლემა გაცილებით სხვაგან გვაქვს, ვიდრე გამონაბოლქვში. ეს არის მტვერი. ანუ ჩვენ ხშირად აქცენტს ვაკეთებთ ავტომობილებზე, მოძველებულ ავტოპარკზე, გეთანხმებით, გასაუმჯობესებელია, გასაკეთებელია აუცილებლად, მაგრამ აი კვლევების მიხედვით ჩანს, რომ უფრო მეტი პრობლემა ჩვენ გვაქვს მტვერში, მტვრის ორ ტიპის ნაწილაკში და თბილისი შეიძლება ითქვას ერთ-ერთი მტვრიანი ქალაქია, ერთ-ერთი ბინძური ქალაქია. დაქარიანების გამო, იმის გამო, რომ მწვანე საფარი არ არის ბევრი და შიშველი ადგილებია, იმის გამო, რომ სამშენებლო ნორმების არ ითვალისწინებს ხშირად დაცულობას და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ჰაერში ძალიან ბევრი არის ტვირსვას. აი ტვირს მასას ჩვენ ვხედავთ განსხვავებით დაავშვათ გამონაბოლქვის შემადგენლობა, ჰაერში თვალით ხშირად ის არ ჩანს, თუ არა და კვამლი რომელსაც ვხედავთ, მაგრამ ტვირს მასას ვხედავ და ბუნებრივია ეს იმისი არ იყოს ტემპერატურისა და ტემპერატურის აღქმისა ჩვენზეც აყალიბებს ჩვენშიც გარკვეულ სტერეოტიპებს. იმისათვის, რომ ეს პრობლემაც გადაიჭრას, რა თქმა უნდა, მეტი მწვანე საფარი უნდა შეექმნას, მეტი გაზონი უნდა შეექმნას, მეტი უნდა მოირწყას, მეტი უნდა დაისუფთეს და ნაკლები დანაგვიანდეს. აქ ჩვენ ვართ პოლიტიკის გამსაზღვრელები, ჩვენ არ ვართ სამინისტრო, რომელიც უშუალოდ ახორციელებს რაიმეს გარდა ზედამხედველობისა, გარემოს დაცვის ზედამხედველობა მაქვს მემხედველობაში. ამიტომ ჩვენ როცა განსაზღვრავთ პოლიტიკას, მას თავისი შემსრულებლები ყავს. ბოლოს ხდომაზე მთავრობის ჩვენ წარვადგინეთ ნარჩენების მართვის ეროვნული სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, ასევე თანამდები ნორმატიული აქტები, ლაპარაკია ტექნიკურ რეგლამენტებზე, როგორ უნდა მოხდეს მართვა, ტრანსპორტირება, რეციკლირება, გადამუშავება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და აქაც ისევ და ისევ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი პასუხს ჩვენ გთხოვს. ამ დროს ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ კი არა, ჩვენ უნდა მოვთხოვოთ პასუხის ხვას და ეს მექანიზმები იხვეწება. ჯამში ჩვენ მერიასთან დავიწყეთ თანამშრომლობა აქტიურად და ინტენსიურად და ფიქრობთ, რომ
აი არის ქვეყნები სადაც მწვანე საფარით არის დაფარული კორპუსების სახურავები ხო არის ქვეყნები სადაც ამ სახურავებზე ან კედლებზე შეიძლება ნახოთ თანამედროვე ელექტრო მზისგან ენერგიის მისაღებად შესაბამისი პანელები ჩვენ თამამად უნდა გადავდგათ ნაბიჯები ვერტიკალური ბაღების ინსტალაცია უნდა ვისწავლოთ ვერტიკალური ბაღების გაკეთება რატომაც არა და აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი იტალიური პატარა იტალიური ქალაქის მაგალითი ხშირად მომყავს ამ ქალაქში მერმა ესეთი რაღაც კარგი რამე გააკეთა ფული ქონდა ძალიან ცოტა ბიუჯეტში გამწვანებისთვის ამ ფულით გამწვანება კი არ დაიწყო ამ ფულით გამოაცხადა კონკურსი კონკურსში ჩართა მოქალაქეები საუკეთესო ეზო საუკეთესო სახლის კონკურსი იყო ის 50000 ევრო აქცია საპრიზო ფონდად და თელმა ქალაქმა გაამწვანა მთელი თვითონვე თავისი ხელით და შექმნა სამყარო ჩვენ ასეთ არაორდინალურ გადაწყვეტილებებზე უნდა წავიდეთ რომ ბიუჯეტს კი არ დავაწვეთ და ჩაერთოს კიდე მოსახლეობა მასში უფრო მეტად ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი მინდა ციხის ძირზე კითხოთ ხეტიტა რომლის ახლა არ ვიცი მაგრამ ჯერ კიდე არ იყოს ღვიდან გადმოსტანილი ხმელეთზე ბეტონის ფილებს აგებენ თუ აქვს თქვენგან ებართვა და რამდენად არის ეს ადგება გარემოს ზიანი ზღვაში ამ ბეტონის ფილების ჩალაგებით როცა ამ თემაზე ვამბობ რომ საკითხი არ განუხილავს გარემოს დაცვის სამინისტროს ვიღაცებს გონიათ რომ თავს ვარიდებ პასუხისგებლობას ხეტიტა არის ზუსტად წეღა რო ამბობდით დაუშვათ დეკორატიული მცენარე და სატყეო ჩვენს გამგებლობაში და კომპეტენციაში არის ტყის ფონდის რესურსები და არა დეკორატიული რესურსები. ანუ ეს მუნიციპალიტეტს და მუნიციპალიტეტს უნდა გაეცა. კი, მუნიციპალიტეტი იყო მუნიციპალ ანუ კომუნიკაცია იყო მუნიციპალიტეტთან, აჭარის თავრობასთან, აჭარის თავრობამ გასა განკარგულება პროცესი რომელიც შემდეგ მიდის. მე რა თქმა უნდა რახან ეს კითხვები იყო და მეც დაინტერესდი თავისი მასშტაბით ერთ-ერთი უნიკალური ოპერაცია ყოველ შემთხვევაში საქართველოს მასშტაბით მაინც არის. ზოგადად ხის გადატანა აწერტილიდან ბეწერტილში დასაშვებია, შესაძლებელია, მისაღებია, ასეთი პრაქტიკა ყოფილა რა თქმა უნდა. უცხოეთში საქართველოსშიც ყოფილა ასეთი პრაქტიკა და მე მაგალითად მოვიტანე მაგალითად ის ყოფილი ფოსტა ტელეგრაფის შენობის წინ რუსთაველის დასაწყისში დასაწყისი არ არის უფრო ბოლოს ხარეს არის იმიტომ რომ მე საკრებულოსთან იწყება ეხანდელი ვენდისის წინ დგას ზეთისხილის დღე ხე რამდენიმე 1000 წლის მაინც არის ეს ხე და ის ხეც გადმოტანილია სხვადასხვაურის თბილისში შემოტანილია იქ იყო სხვა ხე ჭადარი იყო თუ გახსოვთ და ის კიდე გადავიტანეთ მაიაკოვსკის ძეგლის უკან დიღომში და როგორც ვიცი იქ თავს კარგად გრძნობს ანუ თეორიულად და პრაქტიკულადაც ეს მომხდარა რა თქმა უნდა გაჩნდა ბევრი ქვეტექსტები და პოლიტიკური კომპონენტი შეიძინა ამან და აქედან გამომდინარე აჟიოტაჟი ეს უფრო მეტად შეიძლება იყოს სხვა მიზანშეწონილობის საკითხი ვიდრე გარემოს დაცვის საკითხი თავისთავად ის რომ ასეთი მასშტაბური ოპერაციის განხორციელების პროცესში ბევრი კითხვა დაისვა არის ამ კითხვებს აქვს თავისი ლეგიტიმაცია ალბათ ამ კითხვებზე პასუხი მათ შორის არის საჭირო მათ შორის იმაზეც რაც ახლა მკითხეთ იმიტომ რომ როდის ერთვება აქაც გარემოს დაცვის სამინისტრო როდის გაცემს გარემოზე ზემოქმედების ნებართვებს როდესაც არსებობს გარკვეული ტიპის პროექტები არც ამ შემთხვევაში ჩვენთვის არ მოუმართავთ არც ამ შემთხვევაში ეს არ არის ჩვენი კომპეტენციის სფეროდან გასული სხვა საკითხია უნდა იყოს თუ არ უნდა იყოს არ გაურბივარ პასუხისგებლობას არ მჩვევია არ ვიმალები საზოგადოებას მოსწონ თუ არ მოსწონთ ჩემ პოზიციას ვაფიქსირებ არ ვიცი რა შედეგი დამთავრდება მეც გითხრათ გულშემატკივრობ რომ ხეს კონდეს შესაძლებლობა გააგრძელოს ცხოვრება ახალ სივრცეში, ახალ გარემოში და არ ვიცი, აი მეც ყოველ წუთში ახალ ამბებს როცა ვათვალიერებ, ერთ-ერთი მაგასაც ვუყურებ ხოლმე, რომ დროზე მიუჩინონ თავისი ადგილი. მინდა კითხოთ ნაფეტრების ნაგავსაყრელზე, ეგრეთ წოდებული სტიქიური ნაგავსაყრელი, ასეთ ტიპის ნაგავსაყრელი საკმაოდ ბევრია, სადაც სტიქიურად გაჩნდა ეს ნაგავსაყრელი არის სამშენებლო მასალების. მთავარი პრობლემა ის არის, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ის, რომ მე პირადად ვცხოვრობ ნაფეტროებში და ბოროტად სარგებლობ იმით, რომ ეხა ჩემს კონკრეტულ პრობლემას გეკითხებით, მაგრამ
ალბათ ღიარ გავარ ვარ გამოვიძახო გარემოს დაცვის ინსპექცია, თუმცა მათ შეუძლიათ მხოლოდ დაჯარიმება. Და ისიც იმ შემთხვევაში თუ დააფიქსირებენ დაყრის ფაქტს. ცხადია, როდესაც ხედავ მე ამ მანქანას, რომელიც მოდის ამ ტყეში და ამ ხევში და უნდა ჩაყაროს ნაგავი, არ ვაძლევ ამ საშუალებას და გამომდის კიდე, ხან გამომდის, ხან არ გამომდის, მაგრამ სანამ მოდის გარემოს დაცვის ინსპექცია, თუ არ არის ჩაყრილი, ვერ აჯარიმებს. კი. და რაღაცა გაუგებრობა იქნება ხოლმე. თქვენმა სამინისტრომ მოიკვლია და 9 მილიონი ზარალი აქვს მიყენებული სწორედ აი ამ საყრელის გამო გარემოს. რა უნდა შეიცვალოს, რომ უფრო კმედითი გახდეს? ან არ შეიძლება რომ დავუშვათ იგივე თქვენმა უწყებამ გადასცეს პროკურატურას საქმე გამოსაძიებლად, იმიტომ რომ შეიძლება იმ ადამიანებს, ვინც ამ ნაგავს ყრიან და ვიცი რომ ასეცაა. უღირთ იმ 2000 ლარიანი ჯარიმის გადახდა გარემოს დაცვის ინსპექციისთვის, იმიტომ რომ რეალურად შემოსავალი მათ თითეული მანქანიდან გაცილებით მეტი აქვს და ამას კერძო საუბრებშიც გვეუბნებიან. და ეს არის ვერესხეობა აქვე დავამატებს მენელისთვის და ორი კოლექტორი არის ჩაკეტილი სწორედ აი ამ ნაგვის გამო. და არის საფრთხე. პრობლემა არ ეხება მარტო ნაფეტროებს. დიახ, მთელი ქვეყნის მასშტაბით ანალოგიური ტიპის პრობლემაა და პრობლემის გადაჭრისთვის სისტემური მიდგომა გვჭირდება ჩვენ. ყოველდღიურად იქ რომ იყოს დაავშვათ ზედამხედველობის დეპარტამენტის ან სხვა ძალოვანი უწყების წარმომადგენელი და აგრძელოს დაავშვათ ან ჯარიმების ოდენობას რომ გავზარდოთ, ეს ვერ გადაწყვეტს პრობლემას. საერთოდ ნებისმიერ ჯარემას, ნებისმიერ ამ ტიპის გინა სისხლის სამართლებრივ, გინა ადმინისტრაციულ სამართლებრივ მოქმედებას, რეაგირებას უნდა კონდეს შემაკავებელი ხასიათი. როცა დაგაჯარიმეთ ქუჩაში გადასვლისათვის, მეორედ არ უნდა და გადახვიდეთ ქუჩაზე, იმიტომ რომ თუ თქვენთვის ეს არის ჩვეულებრივი ხარჯი, ეხლა თქვენ რასაც მეუბნები და ჩანს რომ ვიღაცა იხდის ამ 2000 ლარიან ჯარიმებს და ბიზნესის ხარჯად მიიჩნევს ამას, იმიტომ რომ შემოსავალი გაცილებით მეტია, ხარჯები ეფარ, მაინც მოგებაზე გადის. შესაბამისად, მიდგომა უნდა შეიცვალოს. და როგორ უნდა შეიცვალოს მიდგომა? ისიც რომ მთელი საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 3500 სოფელია და სოფლების უმეტესობას არ აქვს ნაგავსაყრელები. არც მყარი ნარჩენების, არც ორგანული ნარჩენების და ყველა ცდილობს, იმიტომ რომ როცა ცხოვრობ, ნარჩენი წარმოიქმნება. და ყველა ცდილობს როგორმე მოიშოროს ეს და სადაც გინდა ეს ნახავთ ულამაზეს გარემოში, მიდიხართ და ისე რომ საკუთარ თვალს მოარიდოს ეს მის და ხევში მაგალითად სახლის უკან იქ დაყრის, ან ცოტა სოფელს მოშორდება და იქ დაყრის. სადაშორის როდესაც მტაცებელი ცხოველების გამრავლებაზე ლაპარაკობენ ხოლმე, ერთ-ერთი მიზეზი ესეც არის, იმიტომ რომ ის ნაგავი, მათ შორის ორგანული ნარჩენები არის საკვები მგელისა და ტურისათვის და სხვა ცხოველებისათვის, ხდება მათი სოციალიზაცია, ანუ მათი შემოჩევა აქეთ, ის არის მათთვის უშრომელი შემოსავალი, მოდიან და ჭამენ და რო ჭამენ აქ რო ეჩვევიან, მერე სხვა საფრთხესაც ქმნიან. ამიტომ აქ არის ერთი უმთავრესი ამოცანა. მე გასულ წელს მიხდებოდა არჩევნებზე სიარული და იქ მოსახლეობასთან კომუნიკაციის პროცესში ისინი მეუბნებოდნენ, რომ რაღაც ქენით, რაღაც გააკეთეთ, რა უნდა გავაკეთოთ. ეხლა ეწეღა ტექნიკური რეგლამენტები რო ახსენე, იმ ტექნიკურ რეგლამენტებში შემოვიღეთ ასევე მუნიციპალიტეტის პასუხისგებლობა, რომ მუნიციპალიტეტმა უნდა მოაწყოს. რისთვის ვირჩევ ჩვენ ადგილობრივ მართლობისა და თვითმართველობის ორგანოებს? რატომ? იმისათვის, რომ ამ ტიპის სერვისები მათ უნდა მოგვიწყონ ჩვენ ადამიანებს. თუ წარმოგიდგენია თქვენ, ახლა მე მყავს მეგობრები, რომლებიც ზაფხულში თბილისის გარშემო რამდენიმე სოფელში აგარაკზე ცხოვრობენ ხოლმე და მე მწერენ პირდაპირ Facebook-ზე, რომ იყო ნაგვისურდან და აღარ არის. რამდენიმე საკუთარი მანქანით საბარგულით ჩამოქონდა თბილისამდე, ეს ხო არ არის ნორმალური, ხო? ნორმალური იქნებოდა ის თბილისისთვისაც და თბილისის მიღმა ნებისმიერი დასახლებული პუნქტისათვის, რომ მუნიციპალიტეტმა მოაწყო სპეციალური ნაგავსახლებული, მათ შორის მყარი ნარჩენების ნაგავსახლებული. გახდებოდა ჩვეულებრივი ბიზნესი, დღეს რომ ის სტიქიური ბიზნესია, ამიტომ თბილისის მერიამ უნდა გააკეთოს ეს ქვეყნის, იმის გამო რომ თბილისში ინტენსიური მშენებლობები მიმდინარეობს და ნარჩენები წარმოიქმნება, უნდა იყოს არეალი. თუ ეს არეალი არ იქნება, ადამიანები ყოველთვის ეცდებიან, რომ დაარღვიონ ჩვენ დაჯარიმებას. აზრი მაშინ ექნება, თუ ვეტყვით რომ აქ დაყრა არ შეიძლება და ამიტომ გაჯარიმებ და კითხვაზე აბა მაშინ რა ვქნა საწავიღო, ვეტყვით რომ აი იქ უნდა წაიღო იმ კონკრეტულ ადგილზე. ოღონდ ისე არ უნდა გავაკეთოთ, რომ აწერტილში მუშაობს ადამიანი და 100 კილომეტრის იქით მოუწყოთ მას ეს ინფრასტრუქტურა.
გონივრულ მანძილზე, გონივრულ სივრცეებში უნდა მოეწყოს და აღარ გაჩნდება არც ნაფეთროებში, არც ლისის ტბის სიახლოვეს. წარმოგიდგენიათ, როგორი რეკრეაციული ზონაა, ასეთი ტბები, ასეთი გარემო, ან უნდა იოცნებო ადამიანმა, ხელოვნურად ქმნიან სამყაროს, ხო? და ჩვენ ის რაც ღვთისგან მონიჭებული, ბუნებისგან მონიჭებული გვაქვს, ამის წარყვნით ვართ. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ როგორც მკაცრები, პირუთნელები, ასევე უნდა ვიყოთ პოზიტიურ შედეგებზე განწყობილებით იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენი მოვალეობა შევასრულოთ, გამოვნახოთ რესურსები და ეს გავაკეთოთ. ეხლა თქვენ ამბობთ, რომ ხშირად იძახებთ ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებს და დიდი მადლობა ამისთვის, თუმცა ეგ პრობლემა არსებობს, რაც თქვენ ბრძანეთ, იმიტომ რომ ნაგავი რომ ყრია, იდენტიფიცირებული უნდა იყოს, ვინ დაყარა. ის ეხება თევზჭერასაც, ეს ეხება ხისჭრასაც, რომ უნდა მოხდეს ფაქტის ადგილზე კონსტატაცია. და თუ გაითვალისწინებთ, რომ ჩვენ სულ რაღაც 35 ეკიპაჟი ყავს მთელ საქართველოში, მაგალითისთვის კახეთში სულ 4 ეკიპაჟია. კახეთის 8 რაიონი. მეტეს ნაფეტრები მცხეთას ეკუთვნის, თუმცა არის მაღლივ კორპუსთან და ძალიან აკვიანდება და აი იმის გამო რომ შეტყობინებიდან რამდენი დრო უნდა გავიდეს, რომ იქ მოახერხოს მისვლა თანამშრომელმა, რა თქმა უნდა, დაფარვა ამ ფორმით წარმოუდგენელია. 2000-ზე მეტი ეკიპაჟია საპატრულო და 35 ეკიპაჟია გარემოს დაცვითია, ხო? ამოცანა არის დიდი. ამიტომ ჩვენ სხვა გზით მივდივართ. ეს გზა არის ტექნიკური საშუალებების ჩართვა ამ პროცესში. მაგალითად, ჩვენ თუ შეხვალთ ჩვენს Facebook ან საიტზე გარემოს დაცული ტერიტორიების სააგენტოს, იქ ნახავთ, რომ ჩვენს დაცულ ტერიტორიებზე ხშირად ფოტოხაფანგებში სელფებს იღებენ ცხოველები და ჩვენ ამას ვაქვეყნებთ ხოლმე. გვინდა რომ ეს ტექნიკური აღჭურვილობა გამოვიყენოთ ისეთ ადგილებზე, სადაც შეიძლება. ჩვენ ვფიქრეთ მოსახლეობა მოკაცრავად გაწყვეტინებთ, რომ ჩვენ დავაყენოთ იქ რაიმე ტიპის, რომ რაღაცნაირად, იმიტომ რომ ჩვენც არ ვაპირებთ მოსახლეობა შევეკუოთ და მესმის, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ეს არის მხოლოდ წარმატების გარანტია არის ეს, რომ არ თქვენ შეეგოთ და არ ჩვენ შევეგუოთ. ჩვენ ახლა აი ამ წუთში დღესვე, როგორც სატყეო სააგენტოში, როგორც ზედამხედველობის დეპარტამენტში, როგორც დაცული ტერიტორიების სააგენტოში, ფინანსური რესურსი რომ კონდეს დღესვე ვიყიდი მინიმუმ ასწავს, რაც საკმარისი არ იქნებოდა რა თქმა უნდა. ყველა მანქანას აღჭურვავდი ვიდეო გადამღების აპარატით და ყველა ასეთ ადგილზე დავაყენებდი ხმი ასეთ ჩამწერ ფოტოხაფანგებს. ცოტა ხნის წინ ჩვენ ვიყავით რუსთავის ტყე პარკში, იქ პატარა ტბაზე დავტესტეთ ორი ახალგაზრდის, ორი კარგი ახალგაზრდის მიერ მოგონილი და მოფიქრებული ტექნიკური საშუალება, რომელიც აფიქსირებს შოკური აპარატით თუ ვინმე თევზავს. ანუ აკუმულატორის გამოყენებით თუ თევზავს ვინმე დენის გამოყენებით, ეს აპარატი იღებს სიგნალს და ჩვენ გვაწვის სიგნალს მობილურზე იმ კოორდინატების მითითებით, X და Y კოორდინატის მითითებით. და ჩვენ ახლა ამ ახალგაზრდებთან ერთად მუშაობთ, რომ ის კიდე დაიხვეწოს, გაუმჯობესდეს და შემდეგ საქართველოს მდინარეებს და ტბებში დავაყენოთ. ანუ ჩვენ როცა ბიუჯეტირების პროცესი მიდის ხოლმე, ფულს ვითხოვთ, ამიტომ სამწუხაროდ ყოველთვის ვერ გვიყვანყოფილებენ. არ ვიცი, ახლა რაღაც გეგმები მაქვს საიმისოდ, როგორ და რაც შეიძლება სწრაფად როგორ მოახერხო, რომ გავაუმჯობესო ტექნიკური გადაიარაღება, როგორც მეტყევეების, ასევე დაცული ტერიტორიების რეინჯერების და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლების. ჩვენ დრო იწურება და ბოლოს კითხავთ, გაზაფხულის დასაწყისში იგეგმება გარემო ევროპისთვის მერვე მინისტერიალი. დიახ. ბათუმში, აჭარაში, რას ველოდებით? ვის ველოდებით და რას ველოდებით ამ მინისტერიალისგან? Ну, ამ მინისტერიალის ძირითადი თემა იქნება მწვანე ტექნოლოგიები და ჰაერი. ძალიან ესეთი სენსიტიური თემები ჩვენთვის და არა მარტო ჩვენთვის, მთელი ევროპული საზოგადოებისთვის ასევე. 56 ქვეყნიდან ველოდებით მაღალი დონის დელეგაციებს. და ეს ჩემი აზრით ეს კონფერენცია უნდა გახდეს შესაძლებლობა ჩვენი ქვეყნისათვის, რომ ინიციატორი გახდეს რამდენიმე კარგი თამამი განაცხადისა, რითაც მინდა რომ ქვეყანა გამოჩნდეს როგორც ლიდერი ქვეყანაში გარემოს დაცვის სექტორში. კი ვართ შედარებით, სხვათან შედარებით, ჩვენ სამეზობლოსთან შედარებით ამ თვალსაზრისით საკმაოდ წინ, მაგრამ გვაქვს შანსი რომ გაცილებით უფრო მდგრად განვითარებაზე ავიღოთ აქცენტი. მაგალითისთვის ყოველწლიურად ჩვენ ხო, ну,
ვამბობთ ხშირად, რომ გვინდა რომ ჰაბი იყოს საქართველოს, არის ესეთი სატრანსპორტო კვანძი და ასე შემდეგ. ყოველწლიურად მისამმელიანი გადაზიდვებით სადღაც 100.000 ტონაზე მეტი CO2 რჩება ამ სატრანსპორტო საშუალებებით. გვაქვს მაგალითად ინიციატივა ეგრეთ წოდებული მწვანე გადაზიდვების, რომელსაც სინჯავთ, ვითვლით, ეს არ არის მარტო ქვეყნის მასშტაბით გასაკეთებელი პროექტი. არ ვიცი, ნახოთ. დიდი გეგმები გვაქვს. წარმატებებს გიგზურებ და ბოლოს მართალია ჩვენ ეს გადაცემა ეხება ეკოლოგიას გარემოს დაცვას, მაგრამ მინდა დღის მთავარი თემის შესახებაც კითხოთ, რესპუბლიკელების კოალიციიდან თუ გავლენ დარჩებით თუ არა თქვენ მინისტრის პოსტზე. ვიტყვი იმას, რომ რესპუბლიკელები კოალიციიდან ალბათ არ გავლენ და არ უნდა გავიდნენ, რადგან ის ვალდებულებები, რომლითაც დავითვირთეთ 2012 წელში, ბოლომდე უნდა მივიტანოთ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე. ყოველ შემთხვევაში ჩვენი ინიციატივით არ უნდა მოხდეს კოალიციიდან დაუშვათ ჩვენი გასვლა. ხა თუ კოალიცია სხვა ფორმატში გადადის, ეს არ გამოირიცხება, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ამაზე ინფორმაცია არ მაქვს. ჩვენ პასუხისგებლიანი ადამიანები ვართ და ვიცით, რომ რა პოლიტიკური რყევები შეიძლება მოყვეს ამ ტიპის გადაწყვეტილებას. გვითქვამს და მეც გავემეორებ, რომ არა, ჩვენ ამ ვალდებულებების ტყვეები ვართ, შებორკილები ვართ და ამ ვალდებულებებს შევასრულებთ. ალბათ შევასრულებთ თუ კარგად ამას ჩვენი მოქალაქეები შეაფასებენ შემდგომში. რა შეეხება ჩემს თანამდებობაზე ყოფნა არ ყოფნას, აქ ორი შესაძლო ვერსია არსებობს. ერთი, მე თვითონ ვიღებ გადაწყვეტილებას, რომ დავტოვო სამსახური გარემოებათა გამო, რადგან ახლა არ არის ჩემი ცხოვრების ანი და ხოე მინისტრობა. და მეორე, ქვეყნის პირველმა პირმა, ამ შემთხვევაში პრემიერ-მინისტრმა მიიღოს გადაწყვეტილება მინისტრთა კაბინეტში ცვლილებებზე და მათ შორის ჩემი პერსონალური საკითხიც მან განეხილოს. ერთი თეორიულად ერთი შესაძლებელია და მეორე შესაძლებელია, არც ერთია ტრაგედია და არც მეორე. ყოველ შემთხვევაში მე არანაირი ინფორმაცია ამ ტიპის გადაწყვეტილების თავაზე არ მაქვს. პრემიერთან ბოლო დრომდე არსებული კომუნიკაცია არის ძალიან პოზიტიური, საქმიანი და ესეთი დიდი გეგმები, რომელიც არსებობს, ნუ როგორც ის რამდენჯერმე სიტყვა იხმარეს, ქვეყანა უნდა ავაგუგუნოთ, ამ კონტექსში თანამშრომლობთ. თუ ჩათვლის, რომ ეს უნდა გააგრძელოს ეს საქმე უჩემოდ, ხოლო წარმატება შემიძლია უსურვო. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მე მსმენელ შევახსენებ, ეს იყო გადაცემა ეკოქალაქი, მე ვარ მის წამყვანი შორენა ცხოვრებაშვილი და დღეს საუბრობდით გარემოს დაცვის მინისტრთან ერთად, გიგლა აგულაშვილთან. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ, მე კი მსმენელ ხვალამდე მშვიდობები. ეკოქალაქი ყოველ ორშაბათს საღამოს 5-ზე, რადიო ქალაქი.